მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი პროგნოზები, დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები, ტარო საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთვისაც ინახავს აი ეს ლენორმანი ინფორმაციას. დღეს მოგაწოდებთ პროგნოზ ინფორმაციას კვირა დღისთვის. როგორი იქნება კვირა დღე თქვენთვის? თქვენი ჩანაფიქრები, ურთიერთობები, დიალოგები, თქვენი სიტუაციები, რასაც გეგმავთ თქვენ კვირა დღეს. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი. ინფორმაციას მოგაწვდით ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი ზოგადად კვირა დღეს. როგორ ხედავს ზოგადად კვირა დღე პირველი ვარიანტისთვის, როგორი იქნება? აბა ვნახოთ. აქ ჩანს, რომ შვენიერი იქნება კვირა დღე პირველი ვარიანტისთვის. როგორც კვირა დღე შვენიერი იქნება, მაგრამ თქვენი განცდები რომ ჩანს? თქვენი განცდები. ესე იგი, ამ შვენიერი ბედნიერი კვირა დღის ფონზე თქვენი განცდები უპირისპირდება ეს თქვენი განწყობა, თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია თუ რაც არის, ფიქრები, უარყოფითი ფიქრები, მაგრამ თვითონ დღე გთავაზობთ პოზიტივს. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ მიიღებთ ამ პოზიტივს, როგორ იგრძნობთ თქვენ თავს, გესმით? თქვენ უნდა ადაპტირდეთ ახლა აი ამ იმასთან, რასაც გთავაზობთ დღე. თვითონ დღე გთავაზობთ პოზიტივს და სიკეთეს და ნათელ ენერგიებს. აბა ვნახოთ ზოგადად პირველი ვარიანტისთვის, აი ამ ჩაფიქრებული ადამიანისთვის, კვირა დღე როგორი იქნება? ამ ჩაფიქრებული პრობლემებიანი ადამიანისთვის, პირველი ვარიანტისთვის, როგორი იქნება კვირა დღე? რას თავაზობს კვირა დღე ამ ადამიანს? პირადი ურთიერთობები ვნახოთ აბა. შეხვედრა იქნება ჩაფიქრებულ ადამიანთან, დიალოგი იქნება, თუ SMS-ებით მიწერა, თუ აი რაც იქნება. როგორ ხედავს კვირა დღეს? შეიძლება სულაც არ იყოს შეხვედრა. ზოგადად აბა ვნახოთ კვირა დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის პირად ურთიერთობას. როგორ ხედავს აბა? აი აქ ჩანს ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან ადგილი აქვს მოტყუებას, არაგულცხებლობას. ეს ადამიანი ზურგს აქცევს იმას, რასაც თქვენ სთავაზობთ მას. თქვენ კი სთავაზობთ სუფთა ენერგიებს, სუფთა გრძნობებს. ამ პიროვნებას ეს არ უნდა. ის გთავაზობთ სიცრუეს, ტყუილს, ვერაგობას, ორგულობას. გესმით? ეს შეიძლება თქვენ უკვე იცით. შეიძლება ამას უკვე აცნობიერებთ. ინფორმაცია დაფარულია, აბა ვნახოთ რას ფარავს ეს ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ფარავს თქვენს გამოსვლას აი ამ სიტუაციიდან, ისე როგორც აი ყველაზე საუკეთესო ვარიანტი იქნება თქვენთვის. გესმით? როგორც ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. თქვენ შეგიძლიათ მიენდოთ თქვენს ბედს. იმიტომ რომ აი აქ თქვენი ცხოვრებიდან, ხო, თქვენი ცხოვრებიდან ჩანს, რომ გადის ის სიცრუე, ის ღალატი, გესმით, რამაც თქვენ მოგიტანოთ უსიამოვნება, რამაც თქვენ მოგიტანათ სევდა, რამაც თქვენ მოგიტანათ უკმაყოფილება. ნახოთ აბა, კვირა დღეს როგორ ხედავს აი ამ პიროვნებასთან თქვენ შეხვედრას. კვირა დღეს თქვენი შეხვედრა ამ პიროვნებასთან არ იქნება. შეიძლება აბა ვნახოთ მიწერ მოწერას თუ აქვს ადგილი.
მიწერმოწერა არ ამგონია, არ ამგონია კვირა დღე, უფრო თქვენ ატარებთ მარტო, მაგრამ რაღაცას დაინახავთ, იცით, აი ამ კვირა დღეს. ამ დღეს თქვენ დაინახავთ რაღაცას, აი ამ ურთიერთობაში. თითქოს აგეხილებათ თვალები რაღაცნაირად, აი გადაფასებას მოახდენთ თქვენ. აი აქ ჩანს თითქოს შეხვედრაზე საუბარი, მაგრამ ეს შეხვედრა არ განხორციელდება. ანდა თუ განხორციელდა შეხვედრა, იქნება ძალიან ხანმოკლე. გესმით? ხანმოკლე იქნება ეს შეხვედრა. ხო, ზოგადად სამყარო არის თქვენს მხარეს. მინდა იცოდეთ. თქვენს მხარეს არის და თქვენს მხარს იჭერს. ხო, აბა რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი? მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ. არა, შემოკარგო, ეს ადამიანი თქვენი ბედი არ არის. ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა როგორც ენერგო ვამპირი. ის სარგებლობდა თქვენით, როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით. ну самқаром асе моиндоба ампировнебас гаачне энергетикули наклованеба да ис თქვენგან რო იყვენ აი ივსებდა აი ამ ენერგიებს და შეიძლება ითქოს რომ აი თქვენ წარმოადგენთით მისთვის დონორს ენერგო დონორს არ გინდათ რა გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს რად გინდათ ასეთი ადამიანი რომელიც გაცლის ენერგიებს გესმით ყოველი თქვენი ცრემლი უნდა იცოდეთ რომ მიდის ვიღაცისკენ ვინც გატირებთ თქვენი ცრემლები, თქვენი სევდა, აი ამ სევდით და აი ამ თქვენი ცრემლებით ვიღაცა ივსებს თავის ენერგიებს. მაგრამ ეს როგორ მოხმარდება ეს ენერგიები მას? ეს უკვე სხვა საკითხია, ეს უკვე სამყარომიცის თვითონ. მაგრამ თქვენ რომ გაკლდებათ, ამაზე იფიქრეთ ხოლოდ. თქვენ გაკლდებათ უნივერსალური ენერგიები. თქვენ იგრძნობთ სისუსტეს. ამიტომ გაუფრთხილდით თქვენ თავს. ვიზედაც არ ღირს ცრემლების ღვრა, ნუ დაღურით ცრემლებს. დროულად მოეგეთ გონს. ეს რაც შეეხება კვირა დღის პირადი ურთიერთობები, პირველი ვარიანტისთვის ასეთნაირად დაინახა ლენორმანმა. მოდით ახლა ვნახოთ კვირა დღე როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. როგორ ხედავს, ნახოთ აბა კვირა დღის ფინანსურ მდგომარეობას. ფინანსური მდგომარეობა თქვენ მყარად ხართ თქვენს ადგილ ეს ნიადაგი მყარი საფუძველი გაქვთ მინდა გითხრათ ფინანსური თვალსაზრისით თუმცა ემოციები დაგყვებათ ну ალბათ ეს გამომდინარე პირადი ცხოვრებიდან პირადი საკითხებიდან აი ფინანსური თვალსაზრისით აქ რაღაც გაფრთხილება რაღაც განახლებას ითხოვს თქვენი საქმიანობა ჩემოკარგო განახლებას და აი გასაღებით თქვენს ხელთ არის ეს ესე იგი არ ვიცი ეს კრეატიულობა გმართებთ თუ რა არის ყოველ შემთხვევაში გასაღები ეს ანუ საშუალება ეს თქვენ უნდა მოინდომოთ რომ რაღაცა განაახლოთ გესმით რაღაცა თქვენი საქმიანობა აუცილებლად განახლებას ითხოვს. შეიძლება სხვა საქმე უნდა დაიწყოთ, სხვა საქმე, მაგალითად, სხვა საქმეს მოგიდეთ ხელი მაშინ. აი რაღაც ესეთნაირად. თქვენ თვითონ შეგიძლიათ ეს პირადად თქვენი მონდომება ჩანს ძალიან კარგი ენერგიები გაქვთ, ენერგიულად გრძნობთ თავს, ჯანმრთელად გრძნობთ თავს და ეს თქვენ შეგიძლიათ რომ ფინანსური მდგომარეობა გაიუმჯობესოთ. ესე იგი განვიხილეთ პირად პირველი ვარიანტის პირადი ურთიერთობები, ფინანსები, კარიერა. ეხლა ჯანმრთელობა ვნახოთ კვირა დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას? ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობა, აი აქ ჩანს. იცით, ან შეიძლება რესპირატორული რაღაცა გრიპი შეგხვდეთ, ღმერთმა დაგიფაროთ კოვიდისგან, მაგრამ ინფექცია, რომელიც ფრინავს, გესმით, რაღაცა ვირუსული რაღაცა ესეთი ინფექცია შეიძლება გაცივდეთ, მაგრამ სერიოზული აქ არაფერი არ არის. აი ნახეთ, სერიოზული აქ არაფერი არ არის. კვირა დღე დაუთმეთ თქვენი ენერგიების აღდგენას. რამდენადაც თქვენი ენერგიები ამას საჭიროებს თქვენი ორგანიზმი. კარგით, შემდეგ გადავიდეთ ჩანაფიქრი კვირა დღეს. თქვენი ჩანაფიქრი კვირა დღეს. აბა ნახოთ. რა შედეგს გამოიღებს თქვენი ჩანაფიქრი? რას გეგმავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ლენორმანი ამ თქვენს ჩანაფიქრს.
როგორ ხედავს კვირა დღის გადასახედიდან ლენორმანი როგორ ხედავს ამ თქვენ ჩანაფიქრს? თქვენი ჩანაფიქრი შენ ივრად კარგად დავნახოთ მეორე აი ნახეთ ძალიან სასურველად ჩატარდება ეს თქვენი ჩანაფიქრი ისი მიმდინარეობა და თქვენც ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში აი ძალიან კარგად გაწონასწორებული ძალიან კარგად ჰარმონიზირებული და აი ისე როგორც თქვენ გინდათ ისე როგორც თქვენ გინდათ მაგრამ მე მაინტერესებს აქ ერთი რამე აი ეს არკანი ეს არკანი უკავშირდება შავგრემან მამაკაცს შავგრემანი მამაკაცისგან წამოსულ რაღაცა ინფორმაციას. მოდით ვნახოთ აბა როგორი ინფორმაციაა ეს. ნახოთ აბა როგორი ინფორმაცია, წერილობითი ინფორმაცია. წერილობითი ინფორმაცია. არ არის გამორიცხული, რომ კვირა დღეს თქვენი ჩანაფიქრი მიმართული იყოს შერიგებისკენ. პიროვნებასთან შერიგებისკენ, მასთან შეხვედრისკენ. არ არის გამორიცხული. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. ხო. ესე იგი, დავასრულეთ პირველი ვარიანტი. განვიხილეთ კვირა დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. ხო, გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ნახოთ, მეორე ვარიანტს როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. ზოგადად, ზოგადად კვირა დღე მეორე ვარიანტისთვის როგორი იქნება? აბა, ნახოთ, ზოგადად როგორ ხედავს? როგორ ხედავს ლენორმანი ზოგადად კვირა დღეს? ფენტის მეორე ვარიანტისთვის ზოგადად რაღაცასთან განშორება შეიძლება ეს იყოს ავადმყოფობის თავიდან მოშორება შეიძლება ეს იყოს აბეზარი ადამიანის თავიდან მოშორება შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაციიდან განთავისუფლება მოდით ნახოთ ჩავეკითხოთ ცალ-ცალკე სფეროების მიხედვით რომელ სფეროს ეხება ეს აბა ნახოთ საუბრობთ მეორე ვარიანტზე რასთან განშორება ჩანს? რასთან? რა არის ეს? ავადმყოფობასთან, ვინმე ადამიანთან, სიტუაციასთან, თუ რასთან? თუ რამე პრობლემასთან? აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს მეორე ვარიანტი? მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი კვირა დღის პროგნოზს. პირადი ურთიერთობები. მეორე ვარიანტისთვის. ირადი ურთიერთობები მეორე ვარიანტისთვის გამოჩნდა რაღაც ენერგოვამპირული დანაკარგი გამოჩნდა მარტოობა გიბატონო და გამოჩნდა დაფარული ინფორმაცია ანუ ესე იგი ამ ინფორმაციის მიხედვით მე შემიძლია მხოლოდ იმის თქმა რომ თქვენი ურთიერთობა რომელიც კონფლიქტის ზონაში იმყოფება, ასე ვთქვა, თქვენი პირადი ურთიერთობა. ეს კონფლიქტი მთავრდება და თქვენ ხედავთ ახლა ლენორმანი მარტო. მაგრამ ახლა გრძელდება ამის მერე ეს ყველაფერი. ვინაიდან და რადგანაც თქვენ გფარველობთ სამყარო და ჩვენ ყველას მეტნაკლებად გფარველობს სამყარო და ამისი გაგება და შეგრძნება საჭირო ყოველი ჩვენთაგანისგან, ჩვენგან, რომ ეს ვიგრძნოთ. და ვინც როგორ გრძნობს გესმით, ვინც უფრო მეტად გრძნობს, მას უფრო მეტად ფარველობს სამყარო და მით უფრო მეტი მადლი გადმოდის მასზე. Ну ეს ცალკე თემა, ეს ჩვენ ვსაუბრობთ ამაზე. ესე იგი, რაღაც კონფლიქტური სიტუაცია აქ, ესე ჩანს, თქვენი მარტო ყოფნა ჩანს, ეხლა ამჯერად და ინფორმაცია, რომელიც ინახავს რაღაც სინათლეს, რაღაცა პოზიტივს, რაღაცა იმედს, გესმით? რაღაცა იმედს და აგრეთვე ღვთიურ ენერგიებსაც აქვთ ადგილი. აი აქ რაღაცა სასიხარულ ადგილს. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს კონფლიქტი, რაც მოხდა თქვენს შორის, ხო? სათქვენოდ თქვენი კეთილდღეობისთვის არის, გესმის? თქვენი კეთილდღეობისთვის იმუშავა აი ამ კონფლიქტმა.
კონფლიქტმა. წასასვლელი და გასასვლელი იყო თქვენი ცხოვრებიდან ის რაღაც ან ვიღაც, რომელიც იყო გასასვლელი. აი რაღაც აი ესეთი დასკვნა გამომაქვს. მოდით ვნახოთ, აბა ეს ვიღაც თუ რაღაც გასასვლელი რამდენად ძვირფასი იყო თქვენთვის. ეს უკვე წარსულში რჩება, წარსულში, თუმცა რაღაცა დამოკიდებულება თქვენ გქონდათ ამაზე და შეიძლება გულიწყვეტაც დაგრჩეთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის უკვე წარსულში. ეს არის წარსულში ჩემო კარგო და ვნახოთ ახლა თქვენს მარტოობასთან დაკავშირებით როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მარტოობას. თქვენს მარტოობას თქვენ ხედავთ ლაღად. ლაღად ჩემო კარგო და თქვენ აცნობიერებთ, რომ თქვენ საქმე ქონდათ უბრალოდ შეიძლება სიტუაცია იყო, შეიძლება პიროვნება იყო, რომ სადაც თქვენ მოტყუებული იყავით რაღაცა სიტუაციიდან ან პიროვნების მხრიდან. მოტყუებას ჰქონდა ადგილი. ეს ადამიანი არ იყო გულწრფელი, შეიძლება ალფონსე იყო, შეიძლება რაღაც მატყუარა, რომელიც ორმაგ თამაშს თამაშობდა ცხოვრებაში. მოგდეთ აი ესეთი პიროვნება, მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში ჩანხართ ამ ეტაპზე უკვე განთავისუფლებული, თქვენ ამას გრძნობთ. და აი აქ გამოჩნდა ექვსიანი თქვენი მატერიალური მდგომარეობა, რომელიც ერთგვარად აბალანსებს ამ თქვენ სულიერ, აი მე ვერ გეტყვით, რომ ახლა თქვენ ბედნიერი იყოთ, ბედნიერი მოყვებათ რაღაცა ემოციური ცოტა სიმძიმე, მაგრამ აი ეს ფინანსური რაღაც თქვენი მდგომარეობა ცოტა გახალისებთ, გესმით? აი რაღაცა გამონათებასავით არის თქვენ ცხოვრებაში. თუ ვთქვათ, პირა ცხოვრებაში არ გაგიმართლათ და აი ამ პიროვნებასთან არ გაგიმართლათ, მაშინ ფინანსურად აი ესეთნაირად თითქოს რაღაცა ბონუსები გამოგიგზავნათ სამყარომ. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას მეორე ვარიანტისთვის. ვირადღე. აბა ვნახოთ შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის ფინანსებს კვირადღის გადასახედიდან. აბა ვნახოთ ახლა თუ გამოჩნდება ფინანსური მდგომარეობა თქვენ ცხოვრებაში. კარგად, ნახოთ აბა კვირადღის გადასახედიდან. აქ ჩანს მიღწევა თქვენი რაღაცა მიზნების ფინანსური მიმართულებით და ამაზე საუბარი. საუბარი ჩემო კარგო, მაგრამ ეს არ არის ხანგრძლივი. აი ეს მდგომარეობა არ ჩანს ისეთ ხანგრძლივად, რომ ვთქვათ, რომ იყოს ხანგრძლივი ეს სიტუაცია. მხედველობაში მაქვს ფინანსური სიამენი და კმაყოფილება. უფრო რომ დავაკონკრეტო, იცით როგორი სიტუაცია ფინანსებთან დაკავშირებით, რომ აი რაღაცა ძნელად რომ მიაღწევს ადამიანი, რომ დააგროვებს ამ თავის ენერგიით მოპოვებულ ფინანსებს. ფული ხო თვითონ ენერგიაა, ხო? ჩვენი ენერგია, რომელსაც ვცვლით ფულზე. ფული არის თვითონ ენერგია. ესე იგი, დაგროვებული გაქვთ, მაგრამ რაღაცა ძალიან გრძელვადიან, ძალიან დიდი გრძელი დიდი ხნის განმავლობაში ხდებოდა ეს ყველაფერი, გესმით? რაღაცა დიდი წვალების ფასად და რაღაცა. აი თქვენც დაღლილი ხართ. რაღაც აი ფინანსებს აი ასეთნაირად ხედავს. აი ყოველ შემთხვევაში თქვენი კმაყოფილება მაინც არის. აქაც შვიდიანი ამოვიდა. კი ბატონო, დღის გზაზე რაღაცა ფინანსური კმაყოფილება ჩანს თქვენი. როგორც იქნა, აი რაღაც ხანგრძლივი შრომისა და აი ენერგიის ხარჯვის შედეგად მოპოვებული თანხებით მოპოვებული კმაყოფილება ჩანს თქვენი. დღის გზაზე შეიძლება რაღაც კვირას რაღაცა შეიძინოთ. აბა ვნახოთ. აი ამოვიდა თქვენი კმაყოფილება, ცხრიანი, რომელიც არის, რომ ვიტყვი, ღვთის მადლი, შეიძლება ჩაითვალოს ეს ღვთის მადლად, რომელიც ხელს გიწყობდათ ფინანსების მოგროვებაში, რაღაც ფინანსური კეთილდღეობის აწყობაში და მოწყობაში. მაგრამ აქ რაშია საქმე ახლა? ეს ქალბატონი ვინ არის, რომელიც ხელს გიშლით თქვენ ამ ფინანსებთან მიმართებაში? ვინ არის ეს ქალბატონი? კი ხელს კი არ გიშლით, რაღაც აი თითქოს ზედმეტია, რაღაც თითქოს ეჩხირება, თითქოს რაღაცნაირად აი გაწუხებთ აი ამ ფინანსებთან მიმართებაში ხშირად. ხელი შემშლელი ფაქტიურად. აქ ამოვიდა კიდევ აი ესეთი რაღაცა, აბა ვნახოთ ეს. ხო,
და სიფთხილისკენ მოგიწოდებთ, სიფთხილისკენ და სანთელიც იწვება. სიფთხილისკენ მოგიწოდებთ ფინანსებთან დაკავშირებით, ჩემო კარგებო, რომ იყოთ ფრთხილად, რომ აი ამ ქალბატონმა, აი ეს რაღაც ის ქალბატონი არ მომეწონა მე, ამ ქალბატონისგან მოდის რაღაც ისეთი ვერაგობა და ხელი არ შეგიშალოთ, მაგის თქმა მინდა, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. სიფრთხილეს თქვენ თუ გამოიჩენთ, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ხელი მოგემართებათ საქმიანობაში. ეს არის ტუზი, მონეტების ტუზი, რომელიც აი წარმატების მანიშნებელია. გზა ჩანს ჩემო კარგო, უფრო რომ განვითარდეთ და უფრო რომ გაიზარდოს თქვენი ფინანსური კეთილდღეობა. აი ესე გამოიყურება, ნახეთ, აი ესე გამოიყურება თქვენი ძალიან კარგად, ესე გამოიყურება თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ეს რაც შეეხებოდა ფინანსებს. და ბოლოს დაგვრჩა ჯანმრთელობა დაგვრჩა და კვირის ჩანაფიქრი. და დაგვრჩა, ესე იგი, ბოლოს ჯანმრთელობა კვირა დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობას და კვირა დღის ჩანაფიქრი. ჯანმრთელობას როგორ ხედავს, ნახოთ აბა. ჯანმრთელობა სამფრთხილად იყავით, ჩემო კარგო, მიაქციეთ ყურადღება ჯანმრთელობას. ამიტომ რომ შეიძლება, აჰა, ძალიან საყურადღებოთ, რამე არ გაგეპაროთ, მაგრამ არაფერი, ყველაფერი კარგად იქნება ჯანმრთელობასთან მიმართებაში ცოტა თანხის დახარჯვა დაგჭირდებათ, ჩემო კარგო, მაგრამ ფარველობა გაქვთ თქვენ, ფულის ესა ფინანსური ხარდაჭერა გაქვთ სამყაროდან და ჯანმრთელობა მაინტერესებს თქვენი. აი აქ ჩანს რაღაც ესეთი ფრინავი, რაღაც ვირუსული, რაღაც ესეთი შეიძლება გაცივდეთ. ძალიან მეორე ვარიანტიც ამოვიდა სვათაჟორის ეს. და ზოგადად, აი ზოგადად სამყაროს თანადგომა გაქვთ თქვენ, აი ამ ჯანმრთელობასთან მიმართებაში და ნუ ყველაფერი, რახან სამყაროს თანადგომა გაქვთ, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენთან არის ღმერთი. და ეს არის მთავარი, რომ ღმერთმა არ მიგვატოლოს, გესმით, რომ იყოს ჩვენთან უფალი. ამისათვის საჭიროა რწმენაში ყოფნა, ჩემო კარგებო. აი ესე გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა. როცა რწმენაში ადამიანი, მისი იმუნიტეტიც გაძლიერებულია და ის ადვილად არ ცივდება და არ ავადმყოფდება, როცა რწმენაშია, მტკიცეთ. ასე რომ ეს გაითვალისწინეთ, ეს არ დაგავიწყდეთ. ეს ქრისტიანულად და შეგიძლიათ აღმოსავლური მედიტაციები ჩაატაროთ ხოლმე, მედიტაციები, მედიტაციური ტექნიკა შეისწავლოთ და მედიტაციები ჩაატაროთ ხოლმე. მთავარია სამყაროსთან იყოთ ახლოს, აი ამისი თქმა მინდა. სამყაროსთან იყავით ახლოს. ლოცვებით, მედიტაციებით. აი ეს. მოდით ახლა ვნახოთ ჯანმრთელობაზე ვისაუბრეთ და დაგვრჩა რა? ჩანაფიქრი, რომელიც დიდი ხნის ჩანაფიქრია, ეს დიდი ხნის ჩანაფიქრი და რომელიც არ გასვენებთ და აბა ვნახოთ, ეს არის დაკავშირებული სახლთან. არ ვიცი მე თქვენ სახლის შეძენა გინდათ თუ ოჯახზე ფიქრია, ეს შეიძლება მოიაზრებოდეს ოჯახი, უძრავი ქონების ყიდვა. აბა ვნახოთ რასთან არის დაკავშირებული. მე მგონი უფრო რაღაცა ბინის ყიდვა, რაღაცა სახლის ყიდვა, უძრავი ქონების ყიდვა აქ, რაღაც თქვენი ჩანაფიქრი. ანდა კი ბატონო, პირად ურთიერთობას თუ განვიხილავთ, მაშინ ძალიან კარგი, კიდევ რაღაც აი ქერათმიანი, უფრო ღია ფერის, შეიძლება ქერათმიანი არ იყოს, მაგრამ ღია ფერის სახის მამაკაცი, რომელიც დაკავშირებულია თქვენს დაოჯახებას.
ცხოვრებასთან, თქვენს პირად ცხოვრებასთან. აი თქვენს ხელთ არის გასაღები, რომელთაც შეგიძლიათ თქვენ რომ ისე წაიყვანოთ ეს ურთიერთობა, როგორც თქვენი ინტერესებიდან გამომდინარეობს, როგორც თქვენ გინდათ. თქვენს ხელთ არის ეს ოქროს გასაღები. თქვენზეა დამოკიდებული მაგისი თქმა მინდა. აი ეს ორი არკანი, შვენიერი. აი ესეთი იყო შემოკარგებო კვირა დღის პროგნოზი. ორ ვარიანტად გაიშალა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, რომლისგანაც მიიღეთ ინფორმაცია. ეს მადლიერება მოტივაციას მატებს მეც და ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც. ხომ გინდათ რომ ესე გავშალო ხოლმე ყოველ დღე ტარო და მოგაწოდოთ ინფორმაციები, ამისთვის დაალაიქეთ და მინდა გისურვოთ ბედნიერება და აქვე მინდა შეგახსენოთ რომ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი ინფორმაცია, მითითებული აპლიკაციები, ყველაფერი და ტელეფონის ნომერი წერია იქ 599577343 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო ან ორაკული, რომელსაც მოისურვებთ. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და მხიარული კვირა დღე გქონოდეთ, მხიარული და ბედნიერი. მომავალ შეხვედრამდე.